მოგისალმეთ მეგობრებო, მე უბრალოდ ცუბი და ვაგრძელებს მაინკრაფტის ჰარდკორს. მოკლედ, ცუდი ამბები და სრულად წინა ეპიზოდი, ბოლოს მე და ბენმა ვიჩხუბეთ საერთოდ და ბენ მითხარო, რომ შენო მეგობარი მე არ ვარო, არც დამელაპარაკო საერთოდ მთელი ამბები, მოკლედ, ცუდად ჩაიარა წინმა ამბება. ხო და გადავწყვეტი, რომ ბენს აღარ შევწყვეტილიამ ხო, მე რასაც მიტყვის გააკეთეო, იმას გავაკეთებ ხო, კითხავ რა ის გავაკეთო, თუ მეტყვის არ გააკეთო, აღარ გავაკეთებ მაგას რა. სულ რომ მითხეს ლავაში ჩახტიო, მაინც ჩახტები ლავაში. ვсё, ბენს აღარ გავაწყვეტინებ არაფერს. ოღონდ, სანამ მაგაზე გადავიდოდეთ, ნუ კითხო ჯერ საერთოდ, უნდა კიდე თამაში და მე მეგობრება კიდე თუ არა. ხო და ლაიქები არ დაიზაროთ. ლაიქები არ დაიზაროთ, ხო და ლაიქეთ და იქნებ ბენი რაღაცნაირად დაგვიმეგობრდეს ისე. კაი, ურეკა. ბენ. ბენ. ბენ, კიდე ხარ გაბრაზებული ჩემზე? ბენ, გაბრაზებული ხარ ჩემზე? Yes. აღარ მოიქცები ეგრე, ყოველთვის რასაც მეტყვი ხომ სულ ეგრე გავაკეთებ, რასაც მეტყვი. Всё, აღარ ხარ გაბრაზებული? Yes. კაი, მეგობრები ვართ? Yes. შიო, ძალიან კარგი. კაი, ეხა უყურე რა ხდება? წვიმა არის გარეთ და მოკეთ ესეთ იდეა მაქვს. სახლი ავიშენოთ? სახლი ავიშენოთ? ბენ, სახლი ავიშენოთ? No. კაი, სოფლები გავომრავლოთ? No. ჯოჯოხიში წავიდეთ? ჯოჯოხიში წავიდეთ? ბენ, ჯოჯოხიში წავიდეთ? No. ვიმაინეროთ? Yes. კაი. დავალო ვიმაინერებ მაშინ. მაგრამ სამაინეროთ სანამ წავალ. ზედმეტი ქვები რაც მაქვს, დავტოვო აქ? Yes. კაი. გიხარია ხო ყველაფერს ისე რომ ვაკეთებ, რასაც მეუბნები? Yes. No, ვიცოდი როგორი ეგეთქას ეძი იქნებოდი. No. და გონია არ ვიცოდი, ვერ მიხვდებოდი მაგას, რომ იმიტო გამებუტე, რომ ვითომ ისა რაღაცა არ გინდა თამაში თუ რაღაცა და რეალურად შენ იმ ყველაფერს არ ვაკეთებ, რაც შენ გინდა, მაგითომ გამებუტე. რა ეგრე? Yes. No, ვიცოდი ეგრე რო არის მე. No. მაინც არის ამბობ. No. არა, მოფარას. Yes. კაი, მოკეთ. ბესერვიტი რკინა მაქვს ხა, ბრონი გავაკეთოთ? Yes. კაი. შარვალი თუ ჩაფხუტი? შარვალი? შარვალი გავაკეთოთ? ჩაფხუტი გავაკეთოთ? Yes. კაი. შარვალიც? შარვალიც გავაკეთოთ? Yes. კაი. ჯო, ისე კი მარტო მაგას ფიქრობდი შენ რა, შენ და შენაც მოგინდებოდა გამეკეთებინე. მაიმუნი ხარ რა. ნუ. ახლა კაი, ძაღლი ხარ. არ ძაღლი ხარ? არ გიოსება ძაღლები? დახსო, უშილბა რევოსებოდი ძაღლები, მაგას გეცინება. ნუ. პარამეზი არ მიტყვე, ეს გეცინება. ნუ. კაი. მომისმინე ხო? კაი, მომეკლეს ხო უნდა გავიკეთო თორჩები ბევრი, რომ წავიდეთ მაინინგზე. ნუ. არ გავიკეთო მეტი თორჩი, მეყოფა 12? 12 თორჩი მეყოფა? ნუ. ვიცი რომ არ მეყოფა, მაგიტომ გავიკეთე ხო მეტი კიდე. Yes. შიო. შე პიდაპი მითხარ ეს იგი პასუხი წინაზე, რომ არა, არ გაიკეთო. არც იცოდი რამდენი თორჩი მქონდა. შოუზნა ფიქსმეტი მეყოფა თუ კიდე გავაკეთო? ნუ. არ მეყოფა მართალი ხარ, კიდე გავაკეთოთ. ნუ. აბა რაღაცე მეუბნები, არ გიყოფაო თუ კიდე არ უნდა გავაკეთო? Yes. შიო, გამონები თავი. არ გამონები თავი, აქ იყავი, აქ იყავი, ბოდიში. ნუ. არ იქნები უნდა წახვიდე? Yes. აუ კარგი და დარჩი. ვითამაშოთ, აი ხე ჩავდივარ მაინინგზე. ნუ. არ ჩავიდე მაინინგზე? აღარ მინდა? მაინინგი გავაგზელო? მაინინგი გავაგზელო თუ არა? ნუ. აბა რა ვქნა, მაღლა ვიდე ისევ? კაი, რა ვქნა აბა, ისა რა ვქნა?
სახლიავაში, ნუ სოფლებს დავიხმარო, რა გავაკეთე? სოფლები გავომრევლოთ? გავომრევლოთ სოფლები? სოფლები გავომრევლოთ? მეტი სოფლელი? ნუ. ნაკლები სოფლელი? დავაპატაროთ რაოდენობა? ვინც არ ახახს ვასწავლოთ რა, მე ვინც არაფერი არ იცის. სოფლებს ვასწავლოთ რაღაცები? ვინ ვასწავლოთ სოფლებს? ნუ. ანუ არაფერი არ გავაკეთო. რა უქნება? აი, აუ შენო ხა დიდი რამე და გადმოხდე, თავი მოვიკლა? აუ შენო ეს დიდი ავიდე მაღლა-მაღლა და გადმოხდე, მოვიკლა თავი აი 64-ით რაც მაქვს? Yes. ანუ აღარ გინდა ხო ჰარდკორი ვითამაშით? ნუ. აუ შენო? ბოლო ჯიგა გითხები. დაიწყო შენდება? ვინ ვიცინი, მართლა გავაკეთებ, იმიტომ რომ ზადვარო ყველაფერი გავაკეთე უკვე რას ესიტყვი. ავაშინო? ავაშინო? ვინ ავაშინო ეხლა? ვინ დაიწყო? ნუ. აბა რატო მითხარი თავიდან კიო? Yes. ან თავიდან მითხარი და მერე აღარ ხო? Yes. მე გადავები ისე. და მაინინგზე წავიდე? წესიოდ გამოგივინე, ერთხელ მითხარი კიო, მეორეჯერ არა, წავიდე ხა მაინინგზე? არა? ნუ. დავიძინო, შემიძლია დაძინება ვაფშე. არ შემიძლია დაძინება. რა გავაკეთობა? იქ არ შეიძლება, აქ არ შეიძლება, არაფერი შეიძლება. როგორ ხე მოჭრა? ხები მოჭრა? ხე მოჭრა? ვინ ხები მოჭრა? ნუ. მიწები დავთხარო? Yes. აა, გიდა რომ გავალაბანო აქაურობა, ხო? ნუ. აბა პოსტე გინდა მიწები ვთხარო? ნუ. აბა ისთვის მათხრევინდები ხა მიწებს? არა პრისტვის? პირიქით გავუფუჭო აქაურობა? Yes. სახლების ქუჩში ამონგრიო მიწები? ნუ. აბა როგორ გავუფუჭო? აბა რა გავაკეთო? სახლები მიწები ჩამოუყობო? ესე გეცნება, ეგრე გინდა გავაკეთო? Yes. გადაო, გაგიჟდები, აღარ გამოვლ. მოიცი, კარები ჩაუკეტო თუ მარტო გვერდებიდან. კარები ჩაუკეტო? კარებები ჩაუკეტო მიწით? ნუ. პროსტა გვერდებში გავუყინოთ. კაი, ეს გამოუნტრიო, ხო? რო გავუფუჭეთ ყველაფერი. ისე ცუდი გამოდივართ, ვუფუჭებთ აქ ყველაფერს სოფლელებს. ნუ. არ ვარ ცუდები, კარგები ვარ პირიქით? და ვისთვის ვარ კარგები? სოფლელებისთვის თუ ზომბებისთვის? Yes. ზომბებისთვის, ხო? ვა, ჩემი, რამდენი მიწა დამჭირდება, არ ვიცი. გუკი გეცინება, ხო? წარმოგიდგინია, ხო, რა მოხდება უკვე? არ წარმოგიდგინია? არიცი როგორ გაკეთდება და გაინტერესებს ესე იგი. ვიდეოში ნახო მერე? ვიდეოში ნახო? მიბსუხე, ვიდეოში ნახო? ნუ. ვიდეოს უყურებ ვაფშე, რო ვიღებ მე და შენ ერთად? ნუ. რატო უყურებ, არ მოგწონს? ნუ. აბა? მოგწონს? მოგწონს? მოგწონს რო ვიღებთ ჰარდკორს? მიპასუხე, მოგწონს ჰარდკორი? Yes. ჰმმ. და საიდან იცი მოგწონს თუ არა, თუ არ უყურებ? Yes. არ უყურებ და იცი რომ მოგწონს? Yes. აა, იცი რომ მეც უცარ გავაკეთებ, ხო? No. აბა, საიდან იცი? Yes. ვი სხვა საყურებინებ და გიყვება? ვიმე სხვა გიყვება? რაზე გეცინება? ვიღაც სხვა გიყვება რა ხდება ჩვენ ვიდეოში? ნუ. აბა ხვდები უბრალოდ, რომ დამცინი და მაკვალოფით ხვდები, რომ სახალისო ვიდეო იქნება? მითხარი, მაგით ხვდები? Yes. ციო გასიგები.
ესე იგი, ყველაფერი წინასწარ ხდები, ხო რა, როგორ უნდა უპასუხო, რომ სახალისო იყოს მაყურებლისთვის? No. ა. Просто მე ხვდები, ესე იგი, რომ იყო რაღაცას, მე ხვდები, რომ კარგი პასუხი იყო? Yes. Во. მაგარი ხარო. დავიძინე ხა დაღამდა. რა თვითინი, რაღაც ხო, რაღაცას მიპირებ, ხო? დავიძინე? Yes. Yo, მეთქი ხომ დამტოვეს და ზომბებთან აჭუბეს თქო. ესა ვაგდო და აქ დავიძინო? აა, ვაგდო ის სოფლი და დავიძინო აქ? ბენ, დავიძინო აქ? ბენ, დავიძინო აქ? Yes. See. აა. მისვინე ხა? რა როგორ მოიქცეთ? რა გაუკეთეთ? გაქვს რა მიდეები? აი ყავს ფერმერი მაგერთად. დავიხმაროთ ფერმერს გაზდაში ფერმის. უფრო დიდი ფერმა გავუკეთოთ? გავუკეთო უფრო დიდი ფერმა ამას? ფერმერს მეტი ფერმა? No. ეყოფა რა საქ? No. თუ არ იყოფა რატო არ უნდა გავუკეთოთ? არ დავიხმაროთ, ცუდები ვართ? Yes. ახო, ჩვენ მიწით უნდა დავუფაროთ ახლა სახლები. Yes. შეთიური ხარ რა. ზოგს გონია რომ რენდომზე ამბობ ყველაფერს, მაგრამ როგორ გამოდის რენდომზე? წინაზე მითხარი მიწი დავფაროთ სახლებიო და ეხაც მეუნები კი მიწი დავფაროთ სახლებიო. ერთი და იგივე რაღაცას ერთნაირად პასუხობ ხოლმე. No. არა? რენდომზე, რენდომზე ლაპარაკობ შენ? შემთხვევითობის მიხედვით საუბრობ, yes და no-ს შემთხვევით ამბობ? წინასწარ, ანუ ვერ ხვდები რას გეუბნები და პროსტა ამბობ yes და no-ს. მართლა გეკითხები, პროსტა ამბობ yes და no-ს? მიპასუხები? No. ანუ ხვდები ყველაფერი რას გეკითხები? No. აი, იმიტომ ვერ ხვდები რომ კარგად ქართული არის, ხო? აჰა, ესე იგი ქართული ცოტა თიცი. შე გაუკეთეთ. ხო. და უგისა შემოუღობ ამას. დაასაცილოკი. სხვა შემოუღობო ესე? სხვა სპლესე შემოუღობო ესე? ნუ. ეყოფა, ამას ეყოფა ხო? შიგნით ლოგინი როა გამოვიტანო? ლოგინი როა შიგნით გამოვიტანო? ბენ, გამოვიტანო თუ არა შიგნიდან ლოგინი? ბენ, გამოვიტანო ლოგინი? ბენ, მიპასუხე. ბენ, მიპასუხე. ბენ, ბოლო ჯერ გეკითხები? ნუ. არა, კაი. ვერ შევა, ვერც გამოვა მაშინ გამოდის. ანუ შიგნით იყო თუ არა, მე ვერც დავინახე, შენ დაინახე? ნუ. არ ვიცით ვინმე არის თუ არა ესე იგი, ხო? ნუ. გასი გიბი. კაი, მე ანუ აღარ მეტი აღარ შემოღობოთ, ხო არავისთან? და რა ქვია, მოდი ამ სოფლის გავუძდი რა ამას ფერმას. გავუზარდო ფერმა ამას? ნუ. და რატო კარგი იქნება ეს რაღაც აქამდე მოვიყვანდით აი ესე მაინც? ხო კაი, ხო всё, всё, გასი გიბი, შენ ეს საუბარს აღარ აკაზრი. მეუბნები არას, ესე იგი ვჩერდები, გასი გიბი უკვე. ჩავიდე მაინინგში. მაინინგში ჩავიდე? ბენ, მაინინგში წავიდეთ? ნუ. აბა რა ქნათ ხო? ამ კლდეში შევანგრიოდი ის რკინები ავიღო? Yes. ჩემი. ნუ. გეზერება მაინინგში თხრა და რაღაცები რომ ისე მიყუროთ და მაგიტომ არ გინდა? რაც ჩანს პიტაპირ ის გინდა ავიღო? გეზერება ხო რო არის რა მელოდება შიგნით? ნუ. თუ გეშინია, გეშინია ხო რომ მოუკვდები და დამთავრდება სერია მაგით? ნუ. აბა რატო არ გინდა რომ წავიდე მაინინგში? სხვა რა მიზეზები შეიძლება იყოს? ალმასებს გონიო ვერ ვიპოვი? გონიო ვერ ვიპოვი ალმასებს? ნუ. მაშინ რა, სიბნელის გეშინია? ბენ, სიბნელის გეშინია? ნუ. მაშინ კომენტარებში დაგვიწერენ რას ფიქრობენ, ხო? რატო არ უნდა ბენს მაინინგში? დაგვიწერენ კომენტარებში? კომენტარებში დაწერონ რატო არ გინდა მაინინგში? Yes. იო, დაწერონ. კარგი. დრა, გონი ვერ მიხვდებიან? გონი ვერ მიხვდებიან რატო არ გინდა მაინინგში? No.
აჰა, გასიგე, ესიგი გონიო რომ ხალხი ეგეთი ჭკვიანი ვერ არის, ხო როგორ შეიძლება? გონიო რომ ყველაზე ჭკვიანი ხარ, ადამიანებზე ჭკვიანი ხარ, გონია, ხო? ნუ. არ გონია? იცი რომ ხარ ჭკვიანი? იცი რომ ადამიანებზე ჭკვიანი ხარ? დარწმუნებული ხარ შენ თავში მაქსიმალურად? მიპასუხე, ეგრეა? ეგრეა? ბენ მიპასუხე. ბენ მიპასუხე, ეგრე არის? Yes. გასაგები. გასაგები. დაგხნათ, ეს ეპიზოდი ბოლო იყოს თუ გავაგზავნოთ? გავაგზავნოთ ჰარდკორის ვიდეოები. No. აბა თავსაც არ მოკლევინებ, თანა არ გინდა რომ გავაგზავნოთ. აი, ლაიქებით გადავწყიტოთ? ბენ ლაიქებმა გადაწყვიტონ გაგზელდება თუ არა? ბენ ლაიქებით გადავწყვიტოთ გაგზელდება თუ არა? No. აბა რითი გადავწყვიტოთ? კომენტარებით? კომენტარებით გადავწყვიტოთ? No. აბა რითი უნდა გადავწყვიტოთ ხო? გაკ პოსტ უბრალოდ მაქსიმუმ არ გინდა რომ გავაგზავნოთ ჰარდკორი? აღარ მოგწონს მაინკრაფტის ვიდეოები? No. აბა რა მიზეზია? რატომ მეუნები მიზეს? Yes. მეტყვი ესე იგი მიზეს, ხო? მეტყვი მიზეს. ბენ, მიზეს მეტყვი? წინასე ხომ მითხარი 2600 ლაიქიო და გავაგზელოთ, და ხა რატო აღარ გინდა ლაიქებით? Yes. გინდა ლაიქებით? No. ცოტა ლაიქი იყო წინაზე და მაგიტო? Yes. ან გონიერ რომ ისევ ეგრე ცოტას ვიტყვი? ბევრ ლაიქს ვიტყვი და ეგრე გავაკეთოთ, ნახოთ იქნება თუ არა. ბევრ ლაიქს გავაკეთოთ? ბენ, ბევრი ლაიქი ვთხოვოთ ხალხს? ბენ, გეკითხები კიდევ ერთხელ, ბევრი ლაიქი ვთხოვოთ ხალხს? 3000 ლაიქი. 3000 ლაიქს გავაგზავნოთ? ბენ, 3000 ლაიქს გავაგზავნოთ? Yes. და მაშინ კომენტარებში დაგვიწერონ რა გავაკეთოთ შემდეგზე, ხო? დაგვიწერონ რა გავაკეთოთ შემდეგზე. ბენ, დაგვიწერონ კომენტარებში რა გავაკეთოთ შემდეგ ვიდეოში. ბენ, მიპასუხე. დაგვიწერონ? ბენ, დაგვიწერონ კომენტარებში თუ არა? Yes. კაი, ოღონ 3000 ლაიქი უნდა იყოს, რომ გადავიღოთ. Всё, გასაგებია. 3000 ლაიქი ხახნო, რომ გამოვიდეს შემდეგი ნაწილი და კომენტარებში ეწეროს რა გავაკეთოთ შემდეგ ვიდეოებში, რა. ბენ მაგა ეგრე გადაწყვიტა თორემ. მე რა, მე ეგრე არ მინდოდა. საერთოდ ეგრე. ბენ, რაღაც გამოქვაბული პოვე კედეში? ჩავიდე? ჩავიდე ამ გამოქვაბულში. ბენ, ჩავიდე აქ? ბენ, ჩავიდე გამოქვაბულში. ბენ, რატო იქცები ეგრე? რატო არ მომწე მარცხით პასუხზე? ჰა? არცით კითხოსე პასუხს რატო არ მომწე? ჩავიდე გამოქვაბულში. Yes. გავნა თუ აკაურობა თუ სიგნალეში ვიარო? No. გავნა თუ? გავნა თუ? No. სიგნალი საშიშია. მე ხდავ ვისიბნელი მიმაგდო და თან გამიჩიშა? ხტიბო. რა ფიხტიბო? კიდე ვიპოვე. ძინა, ოპა, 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 კაი, შე, შე, არ მაინტერესებს, მაინც. ნუ დავრეკო. ბენ, სიბნელი შემეშინდა და ავანთე, ხო არ გეწყინება? Yes. გეწყინა? No. კაი. კინა ვიპოვე და ისე, ავი, ხო კინა? Yes. ამ წინას არ მოვტეხე, ვიცოდი რომ იტყოდი, აიღეო. მომისმინე. ბოლოში იყვნენ ობუბები და რაღაც ეგეთი მონსტრები და რა ვქნათ? მივიდე მაინც ავანთო მანდაც. რაღაცინებს, რაღაცას აპირებ შენ ახლა. თუ ეგრე იცინი, როცა რაღაც ის თქმა გინდა. მივიდე მაგობობებთან?
მითხარ იმივიდე ობობებთან. ობობებთან მივიდე? ბენ, ობობებთან მივიდე? უა! ნუ. არ მივიღო კაი. იცი რა მოხდა ახლა? იცი ხა რა მოხდა? რა მოხდა იცი? ბენ, ნატო არ მცემ პასუხს, რა დაგიშავე? ნუ. არ იცი რა მოხდა. ქვიშე და მისცა თავ კიდე ნახე, ხეში და მისცა თავზე. რაგაცინე, გადაურჩი, შეგონია მოკვდი? Yes. და ცოცხალი ვარ ისევ. ეხა რკინას ვიღებ. რაღაცა გეცინება, ცოცხალი ვარ. No. ზომბი არის, სოფლელი ზომბი გაიჩითა. და დაბლა სკელეტონი, ოპ ოპ, ბევრი არიან ზანე. No. ამოვლენიტაო? გადავკეტო, ხო? Yes. კაი. Yes. შო გადაკეტილიო გზა, ვეღარაბული. კაი, დაბრუნდეთ ხო სახლში? სახლში დაბრუნდეთ თუ გავაგზელო აქეთ რა. სახლში დაბრუნდე? ბენ, სახლში დაბრუნდე? ბენ, დაბრუნდე სახლში. აა, მეთქი რატო იცინი, სახლი ხო არ გვაქვს? სახლი ვარ გვაქვს, მაგიტომ იცინოდი? No. აბა არც გახსოვდა როგორ ქონდა სახლი? No. შენ მითხარი არა შენო და მაგიტომ არ გვაქვს სახლი. გინდა ქონდეს სახლი? არი არიცი ვაფშე ხო გინდა თუ არა? კაი მაგაში იმას დავუტოვოთ ვქვია გამწერ მოგვითხან ვეგამბები. სო დავსრულოთ ვიდეო ბენ? No. არა? დავიძინო აბა ხა? No. ბრაუკნე ვიდგი აბა? თუ სხვა ლოგინი მიპოვო? სხვა ლოგინი მიპოვო? Yes. კაი. მიცის ლენ სახი შევიდით. კაი, ამ ლოგინს ნახავ აქ თო. ასე აქ დავიძინო, ვიღეს ბავშვი წევს. ასე გაგიცინე ბავშვი წევს. დავიძინო აქ. ბენ, აქ დავიძინო? Yes. ჯიო. დავასრულოთ ვიდეო? ბენ, დავასრულოთ ვიდეო? ნუ. კაი. ხები მოჭრათ? ხე გვაქვს ცოტა? ნუ. ფერმეზიდას ფიქრობ, კიდე არ გავოდიდოთ? თუ გავოდიდოთ? ნუ. არა. ძალიან არ მოგწონს ეს. მოიცავ. ფერმა გავოდიდოთ? Yes. აა, დაგვინებულოთ მოვიდე შენთან ალბათ, ხო? ხარვეზები არა. ნუ. აბა ძალით არ მიპასუხე? Yes. მაიმუნი ხარა. არ მოგწონს მაიმუნს ეგეცხი? რაკაცნი შენი პოში. კაი, მოკეთ ახლა უნდა გავუკეთო ისა ნაჯახი კინის. გავუკეთო? ნუ. აბა ქვის გავუკეთო? ქვის ნაჯახი გავუკეთო? Yes. კაი, კაი. დავიხაროთ ხოლმე იმას სოფლის კი და ფერმერს. ანუ სადამ გავწიოთ ერთი 5 კუბიკით? 5 კუბიკით წავიდეთ წინ? 5 კუბით? 5 კუბიკით? 5 ბოქსით? 5 მიწით? 5 წავიდეთ? ნუ. 10-ით? ნუ. 2-ით? 1-ით? მაშინ 7-ით? Yes. კაი. 7 რატო ისე რო არის? რაღაც იღბლიან რიცხვი თუ რაღაცა? რაზე გაგეცინე? წესი რა თუ არ თქვი რა არის 7? მაღლა ბაგზე გაგეცინე? თუ რაღაცა რო თქვი? რაზე გაგეცინება ბაგზე? რა სასილო ეგ არის? Yes. დაასასილო? No. ცოტაც სასილო? No. აბა ვაფშე სასილო?
Yes. Ну, а по рагаз იცინოდი, თუ არ იყოს აცილო. ძალით იცინოდი? ძალით გაიცინე? Сио, ასე გები, ესე იგი ძალით დაიწყე სიცილი, რომ ხალხს გაიცინოს მაგაზე, ხო? Ну. А по рагаз კომიზესები გაქვს? შენთვის ა ხალხსიც არ ფიქრობ შენ ხო მაყურებელზე მარტო შენ თავზე ფიქრობ რომ შენ თვითონ იცინო და მე შენ მეგობარ ძაღლებს აცინო ხო ჩემი ვიდეოებზე ნო მიხვდი ხო სწორად ასეც არის რასაც ფიქრობ საერთოდ შენ არ არის ეგრე ეგრეა სწორად მიხვდი მითხარი სწორად მიხვდი ბენ აღარ დრო აღარ არის სიცილის დრო აღარ არის მითხარი სწორად მიხვდი Yes. გასაგები. Yes. გასაგები. ყველაფერი გასაგები უკვე. რა შენი აზრები? ჩემთვის ყველაფერი გასაგებია. კარგი. ხოლმე თუ გავაკეთე, იგივენი ერთ კერნა გავაკეთე, როგორც ამას აქ აქვს. არა, ამას აი შედა უტოვებ. როი გვერდებში ხე მოვიყანოთ. No. რა არა. არ და ესე არ გავაკეთე, როგორც ოპირებ? აა. როგორც ოპირებ, ეგრე გავაგზავნო თუ სხვანაირად? Yes. ესე გავაგზავნოთ ისე. Okay. ამ ფილმის აშენების მერე დავასრულოთ ვიდეო თუ გავაგზავნოთ კიდე. რაგაცინებს უკვე რაღაცა საპირებ. დავასრულოთ ამ ფილმის მერე? ბენ მიპასუხე დავასრულოთ ამ ფილმის მერე. No. ესე იგი კიდე ფერმაგინი გავადიდოთ? No. სხვა იდეები გაქვს როგორ ჩანს? Yes. ეგრე თუ ეს ნოუ-ნოუს მოვნები ვიდეოების გაგზელებაზე უსასრულო ვიდეო გამოგივა, იცი? Yes. გინდა უსასრულო ვიდეოები კონდეს? სულ გინდა ვიდეოები გავაკეთოთ მე და შენ? No. აბა. სანამ ხასიათზე ხარ? სანამ ხასიათზე ხარ იქამდე გინდა მარტო? Yes. Okay. გასაგებია ყველაფერი მაშინ. და არა, გასაგები გონიო? No. აბა რა გონია? Yes. აჰა, რაღაცა გონია, ანუ. No. არაფერი არ გონია? Yes. აა, შენ დარწმუნებული ხარ ხო ყველაფერში? იცი ისედაც ხო ყველაფერი? რაღაცინე. ძიეს ეს ეგრე ამბობდი რომ აუ არა მე კი არ მგონია რომ ისე ჭკვენი ვარო ვიცი რომ ჭკვენი ვარო ხო გეკუნა დამოვიწყებოდა ეგრე არა ჩემო ბენი ყველაფერი კარგად მახსოვს მე რა კაცინეს ეხა ჩემო ბენიო დაგიძახე იქ მაგას გაგიცინა ნო აბა არა ფიზი გაგიცინა იეს არ გეცნება საერთოდ არაფერსი არასდროს? სიცილი არ მოგწონს? არ გიყვარს სიცილი? Yes. აბა რატო იცინი ხოლმე? ძალით იცინი ყოველთვის? No. აბა ხანდახან მაინც გეცინება, ხო? ვეღედავები ხო რაღაც? No. სერვისული ხა მაქსიმალურად? No. მაქსიმალურად. ანუ ცოტა სერიოზული ხარ ისე. ცოტა სერიოზული ხარ? კი. მე მართლა გიყვი ცოტა სერიოზული ხარ? კაი ხო, აღარ შენთვის აუბას მაგაზი აღარ აქვს, ხო აზრი? ნო. გასაგები. დავთ ისე ხო ეს ხარ ვიღებ თუ არ გვინა მისად ეს. დავთ ისე ესენი? მიპასუხო დავთ ისე ესენი. Yes. Guy. ანუ სწორად მოიქეცი ხო რა ვიღი? Guy. აუთისარხ. რა არა. მერე გავიგი არა რაღაცე მითხარი. No. ე, სწორად ავიღე, დაინახე. სუსტა 14 იყო საჭირო, 14 მქონდა აღებული. No. რა არა, მასა 14 მქონდა. აი ვიდეოში ნახავ მე შენ თვით. No. ა, შეხوار უყურებ ჩემ ვიდეოებს, ხო? ოხ, მაიმუნი ხარ. Yes. ო, მაიმუნი ხარ, გასაგები.
ეგ უკვე ვიცით რომ შეხა მაიმუნი ბენი ხო? ბენი კი არა მაიმუნი ხ. Yes. ნუ ბენი. ანუ ძაღლი ახლა შე მაიმუნი ხარ? ეხა მაიმუნი ხა ძაღლი არ ხარ? No. აბა მაიმუნი უბრალოდ? შო მიხვდი ეს იქ ყველაფერს ხო? No. აბა ცოტას მიხვდი? No. არაფერს არ მიხვდი? ვერაფერს ვერ მიხვდი? საერთოდ ვერაფერს ვერ ხვდები? Yes. Okay. ო როგორ ციტყვი მაშინ? ცოტა დავასრულოთ ვიდეო. დავასრულოთ ვიდეო. გამოიწერო ნახი, ლაიქი 3000 გვინდა, კომენტარში დაწერო რა ვქნათ, ხო? ცოტა დავასრულეთ. Ben, დავასრულეთ. Yes. ნახვამდის.